როგორ გაბედეს ჩვენზე გადარტყმა ნიკა? ეხლა გაბრაზებულზე მე მგონი რაღაცა უნდა ჩავიდე. წაგება ეგეთი არ უნდა. ლომი ჟირს 500 დოლარი, ანუ 500 დოლარს უდონატებ. ლომს ვრიცხავთ ეხლა? შეიძლება გარდაიცვალოს, ხო? წავაგე, წავაგო ძმაო, მთავარია ანგრიმენი მყავს ბიჭო, სტრიმზე ხო არ მეღადავები ძმაო. გაიხარე მეგობარო, გაიხარე. რამე ნახე კაი ნივთია. ძაღლი 1000-იანი ვქიე. დავაი. ალბი, მადლობა. ყველაზე დიდი მადლობა ხალხო, თქვენ ხო, რა გენაცვალეთ. კაი ძაღლია. X5 გადავიცა გავწყდი X5 გავწყდი ეხლა ერთები X5 ვინმეს აქვს? აბარა! წინა ესეთი წააგო. ანგრიმენ შენ შემოგევლე! ბოლო წამები 55 წამი. ნეტა ვინმემ გადაარტყას რა იმას. ლომს აგიზავნი? ვაგზავნი. აი ეხლა თავს დავიჟღებთ ლომით, რომ ვიღაცამ სნაიპი არ გავიკეთოს. ავიშვი ლომი. აუ ვიღაცამ ჩაურიცხა. გადაგვარტყა. გადავარტყავ ეხლა და ანგრიმენი მყავს ბიჭო! ანგრიმენი! ვაიმე! თემი კეთილს ბიჭო ვარ! ეზა! ბიჭო! იმასაც ჩაურიცხეს რა. გადაიღე! იმას 5000-ზე აუვიდა. გადარტყმა უნდა და ვის ურტყავ ბიჭო, ვის ურტყავ? ვაიმე! ჩემი დედას ბიჭო ვარ! ეს რა ხელი ჩავაგე? ბიჭო! რა ხელი ჩავაგე? აუ რა TikTok-ზე რა ხდება ბიჭო, გავგიჟდე. აი ლომი მეგობრებო, ლომები თუ იცით სად იკრიფება? აუ რა ყობას ვიძახ მე. დედას ბიჭო ვარ რა თამაშია? ხო მაგან კალე! ლომი გაარტყეს ხალხო, ლომი, ლომი. ღმერთო!